მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ახალი ტარო, რომელიც საჩუქრად მომიბრძანდა დღეს უსაყვარლესი ადამიანისგან და ეს არის ჩემი უკვე მესამე საჩუქარი იგივე ადამიანისგან, რისთვისაც აი არ ვიცი. Madlobas vegar gamovkhata ukve imdenat ar mqopnis sitqvebi. Es aris moklet chemi otsnebis taro, romelsats otsnebobdi da ragatobats tavi ver movabi. Uprosorat mkonda mtsdeloba ro gamomeqera es dasta da ragatsam shemishala kheli. Da davanebe tavi amis gamoqeras am dastis amoqeras da shemde gavida dro da am kalbatonma gamomigzavna sachukrat. Ანუ ესე იგი, ნახეთ რა ხდება, ვიზუალიზაცია ხალხმა მუშაობს. Მე ამ ტაროზე ვოცნებობდი, მე ამ ტაროზე ვფიქრობდი, ხო? აი ამ ფიქრით და აი ამ ოცნებით მოვიზიდე ეს დასტა, მოვიზიდე და სულ სხვა მხრიდან შემომიბრძანდა. სულ სხვა მხრიდან გაუთვალისწინებ ის საერთოდ, აი აფს არ ვიცი რა, როგორც აი ციდან რო ჩამოვარდეს აი ესე. Ასე რომ შემოკარგებო, ჩემთან მოვიდა საოცნებო ჩემი საოცნებო ტარო და ეს ტარო ორმაგად ძვირფასია, რატომ იცით? ძვირფასი ადამიანის გამოგზავნილია. ძვირფასი. Და ორმაგად უფრო ვაფასებ აი ამ ტაროს. დიდი მადლობა ჩემო კარგო ქალბატონო, უღრმესი მადლობა ასეთი შესანიშნავი საჩუქრისთვის და ჩემ აი დღევანდელი დღის ასე გალამაზებისთვის. უღრმესი მადლობა. უღრმესი მადლობა თქვენ. Ნახეთ როგორია, როგორი ლამაზი დასტა, შეხედეთ უკან ნახეთ როგორია, როგორი პერანგი აქვს. Ხო, მოკლედ ვისაუბროთ, ესე იგი ჩვენ პირველად იშლება ახლა თქვენთვის ეს დასტა, პირველად იშლება ჩემო კარგებო თქვენთვის ასეთ თემაზე. კონკრეტული პიროვნების მიმართ. როგორ უნდა მოიქცეთ? Ra energiebit chemovida es adamien tkvens chovrebashi. Rogorna moiktset rom sheinarchunot es pirovneba. Khandakhan tu aris kitves ishnebi. Aba vnakhot qualaper amaze modit shevegikot da rogor gaktsems pasoxs informatsiaze, kho? Rogor gaktsems am shekitvebse pasoxs a es dasta. Zainteresua. Ese iki misi grznobebi ras pikrobs tkvenze. Misi ganzrakhva tkvens mimart. Misi samomavlo gegmebi. Mis piratshi ra xteba, ra adamiania. Tkvenken ra xteba. Tkveni momavali da ase shemdeg. Modit davitskvt. Darchit videos bolomde miqoret misminet. Sheileba tkvenze rezonirdes es informatsia. Tkven sinashia akhali taro da am taros kvia rogor 78 karebi, 78 karebi, 78 gamosavali, kho? Titeuli arkani es aris unikaluri informatsia. Da titeuli arkani martlac aris gamosavali da martlac ari unikaluri informatsia romelic chven gvaptkhileps da ai am informatsit chven vart gaptkhilebuli anu sheiaragebuli sheileba drodadro upro ditkhans momitsios arkanis kitkho ramdenatas pirvelat mak shekheba am dastastan magra minda gitkhat qvela dasta qvela taros dasta mains upro dziritat printsipze agebuli რომელიც ტარო რაიდერ ვეითის ტარო წარმოადგენს. ძირითადი პრინციპი მაინც უფრო ტარო რაიდერ ვეითია, კლასიკური ტარო. Და ამ ტაროზია აგებული უკვე დანარჩენი ტაროებიც. Კარგით, მოდით შევეკითხოთ, აბა როგორ გხედავთ თქვენ? როგორ გხედავთ თქვენ აი ეხლა? ესე იგი, აი აქ ჩანს, აჰა, ნახეთ, აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, ამოვიდა არკანი, მე-19 არკანი, მზე. მზე, ეს არის ენერგია, ეს არის ხალისი და ამოვიდა აგრეთვე აჰა, ესე იგი ორი არკანი, ნახეთ, ერთდროულად ამოვიდა. ეს არის მე-20 და მე-19 არკანი. მე-20 და მე-19 არკანი, ეს არის როცა
როცა რაღაცა მთავრდება, ეს არის კაცრი საჭელი, რაღაც აი ესე ქვია აი ამ არგანს, როცა ადამიანის ცხოვრებაში რაღაც ისეთი პერიოდია, როცა ეს უნდა გააცნობიეროს, რაღაცა გადაფასებები უნდა მოახდინოს, რაღაცა იწყება ახალი მის ცხოვრებაში და ეს გარდატეხის პერიოდი არის, რა იცით, თქვენი კურსის შეცვლა. სამყარო ამით განიშნებს თქვენ, რომ აი ამ გზით რო დადიხარ შენ, ხო? ამ გზით ეს არ არის შენი გზა. Არ არის შენი გზა და შეცვალე, შეცვალე. Აი ასეთნაირად გაფრთხილებთ სამყარო. Ну, რაღაც თავი განსაცდელებით და პრობლემებით. Და თქვენ ამასთან დაკავშირებით გაქვთ აი დიდი, როგორ გითხრათ, დიდი განცდები, აი მოზღვაებული ენერგია, თითქოს აი თავის გადარჩენისთვის, თითქოს თავის გადარჩენაზე ფიქრობთ. Რაღაცა ისეთი სიტუაცია გაქვთ. Მოდით ნახოთ აბა, შევეკითხოთ ერთი რა ხდება ამ ურთიერთობაში. Ამ ურთიერთობაზე ვსაუბრობთ ჩვენ. Აქ ჩანს ესეთი რაღაცები, თასები, ხუთიანის თასები. ხუთიანის თასები, როცა ადამიანს გონია, რომ ეს ურთიერთობა დასრულდა და განცდებშია. Არა ჩემოკარგვა, არ დასრულებულა. Არის აქ გამოსავალი, აუცილებლად გამოსავალი არის ყოველთვის, ყველაფერში და უბრალოდ უნდა იმოქმედოთ. Ამისთვის არის საჭირო მოქმედება. Ვნახოთ აბა მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Ეს ადამიანი ბედია თქვენ იცით? Თქვენი ბედია და როგორი ბედია ეხლა იცით? ყველაფერი რაც ხდება ის არის ბედი, ხო? ის წერია ჩვენს ბედის ხაზზე. Სცენარი ასე ვთქვათ. Ეს არის გაწერილი უკვე. Ვნახოთ აბა რა არის ეს რა ბედია, რა მოაქვს ამ ბედს თქვენთვის? Ეს არის კვერთხების დედოფალი. თქვენ ამოხვედით აქ ულამაზესი დასტა, ულამაზესი არკანია. კვერთხების დედოფალი ამოვიდა აქ სურვილში, იყოს სიყვარულში, იყოს ურთიერთობაში, იყოს რომანტიკულ ურთიერთობაში, იყოს მის გვერდით საყვარელი მამაკაცი. აი ესეთი ქალი ამოხვედით თქვენ. Და ეს ადამიანი თქვენი ბედია. Ну, რაღაცა ცხოვრებისეულ ხაზს გადიხართ თქვენ. Რაც არის თქვენთვის ჭკუის სასწავლებელი, რაღაცას გასწავლით თქვენ ეს. ამოვიდა, აი ნახეთ, არისით როგორ მოიქცეთ ახლა ამ სიტუაციაში. ეს არის ორიანის ხმლები. ნახეთ როგორ გამოხატა მხატვარმა ეს, როცა არის ის ადამიანმა როგორ მოიქცეს. როგორ მოიქცეს, ნახეთ. ვერ გადაუწყვეტია, ესე იგი, ასე გადადგას ნაბიჯი თუ იქით გადადგას ნაბიჯი. Ну, რაღაც აი ესეთი სიტუაცია. აბა ვნახოთ თქვენი ეჭები ამ პიროვნებასთან მიმართებაში. თქვენი ეჭები. რაღაცას ვერ ბედავთ, იცით? ეს არის, აჰა, სამიანის კვერთხები, კი ბატონო, სამიანის კვერთხები. პიროვნება, რომელიც თქვენ გაგვერდებათ. პიროვნება, რომელიც გაგვერდებათ, თან არის მარტო გაგვერდებათ, მარტო. Და არ საუბრობ საერთოდ ამ ურთიერთობაზე. ის თქვენ გაგვერდებათ და არის რაღაცა მტკიცეთ თავის პოზიციაზე. აბა ამ სიტუაციაში რა ხდება ახლა? ეს არის ოთხიანის ხმლები. ოთხიანის ხმლები ნიშნავს როგორი სიტუაცია იცი, როცა ფიქრობთ და დარჩი ხართ თქვენ როგორ ვუშვებ ამ ურთიერთობას. Თქვენ გიყვართ ეს ადამიანი, თქვენ გეიმედებათ ეს ადამიანი და თან ფიქრობთ კიდევ, რომ გავა სერიოზულო ეს ურთიერთობა. იცით, თუ თქვენ ნაბიჯს გადადგამთ, ეს ურთიერთობა გასერიოზულდება. Მინდა გითხრათ, ეს ურთიერთობა ბევრ საფიქრალს მოგიტანთ და აბა ნახოთ, როგორი საფიქრალები იქნება ეს. ნაბიჯის გადადგმის შემთხვევაში. აქ ჩანს თასების დედოფალი. თასების დედოფალის არის ემოციური ქალი, ალბატონი, რომელიც ფიქრობს, რომელიც თითქოს აი ამძიმებთ, იცით, სიტუაციას ამძიმებთ. Აი ძალიან უღრმავდებით რაღაც აი ამ მოვლენებს, ამ პროცესებს. ასე იქნება, ისე იქნება. Აი ისე რომ იყოს, ასე რომ იყოს, არ არის საჭირო შემოკარგო. ასეთი ჩაგირკიტებით თქვენ ვერ შექმნით ოჯახს, დამიჯერეთ მე თქვენ. სამიანის თასები ჩანს, არა, სამიანის მონეტები ჩანს აქ. სამიანის მონეტები ეს არის ეს არის როგორი სიტუაცია, იცით, როცა ოსტატია.
ოსტატი თქვენ გეხმარებათ სამყარო, თქვენ გეხმარებათ ვიღაც პიროვნება, რომ აი რაღაცნაირად გაწონასწორდეთ, მონახოთ თქვენი ადგილი, რომ აი გული რო კონდეთ საგულეში, რომ არ ინერვიულოთ. Კიდევ გეუნებით, პირველად მაქვს მე შეხება აი ამ დასტასთან, მაგრამ ამ არკანებს ფშიფრა ვიცით რის საფუძველზე, ისევ ტარო რაიდერის ინფორმაციის საფუძველზე ვიცით ტარო რაიდერის ინფორმაციები და არკანები და იმის მიხედვით. სამიანი მონეტები, ყველგან სამიანი მონეტები, სამიანი მონეტებია. Აქ ჩანს ოსტატი და მისგან დახმარება. Შემდეგ აქ გამოვიდა კიდევ 10-იანის კვერთხები. ნახეთ, აქ არის 10-იანის კვერთხები, მცდელობა რაღაცა, აი ძალიან ისეთი მცდელობა, რომ ასე იყოს, აი როგორც თქვენ გინდათ, რომ აი ისე იყოს, რაღაცა აწვევით საქმეს, აწვევით და აი ვერც კი აცნობიერებთ კი, გჭირდებათ. გჭირდებათ კი, აი ეს რისთვისაც ცდილობთ. Რასაც ცდილობთ, ეს ნამდვილად გჭირდებათ, ნამდვილად თქვენია. Ai amas arupiktebit, იცით, უბრალოდ გინდათ და მორჩა მოქმედებთ. Ara minda, ara dajinebit, ara ჩემთან უნდა იყოს, ara მე ჩემ მის გარდა სხვა რამინ არ მინდა. Ამ დროს გაიხედეთ, გამოიხედეთ, უკეთესები არიან ხო? Მაგრამ ara მაინც და მაინც ეს გინდათ. Მოდით ნახოთ აბა, კარგით, რას მოგიტანთ ეს პიროვნება? Რას მოგიტანთ ეს პიროვნება, ნახოთ. Აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. Არ გეჩვენებათ, რომ ძალიან დამოკიდებული ხართ თქვენ ამ გზნობაზე? Ძალიან დამოკიდებული ხართ. Აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, ნახეთ. Დემონი. დემონის ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით. Ეს იგივე ენერგიებია, ხო? ეხლა ჩვენ რო ვეძახით ეშმაკი, სატანა, დემონი, ეს მართლა ესე კი არ არის, ბჭყალებიანი და ჩლიქებიანი რაღაც არსება. Არა, ჩემო კარგებო. ჩვენს ირგვლივ არის სულ ენერგიები, ჩვენ ვიმყოფებით სულ ენერგიებში. Აი ეს ენერგიები, რაც მოდის მაგალითად ამ პიროვნებიდან, ამ ენერგიების ანკესზე ხართ წამოგებული თქვენ. Მან შეძლო, რომ თქვენთვის შეეყარებინა თავი. Მან შეძლო, რომ თქვენ ის თავ დავიწყებით შეგეყარებინათ. Ესე იგი, თქვენ ხართ მასზე დამოკიდებული. თქვენ არ ხართ თავისუფალი თქვენს გადაწყვეტილებაში. Თქვენ ამ გზნობებით ემონებით მას. Და როცა ადამიანი რაღაცას ემონება, ეს არის უკვე დემონის ზეგავლენა მასზე. Ეს შეიძლება იყოს ნარკომანიაზე დამორჩილება, ალკოჰოლზე დამორჩილება, უზნეო ცხოვრებაზე დამორჩილება, მეძავობაზე დამორჩილება, ნუ აი უნების ყოფობა ეს, ძირითადად ეს არის უნების ყოფობა. Და ამიტომ მოდით გამოიჩინეთ ნების ყოფა, გაწონასწორდით. Იმიტომ რომ თქვენ თუ გაწონასწორდებით და თუ ასე თავდავიწყებით აღარ გეყარებათ ვინმე, ხო? თქვენ უკვე შეძლებთ ლოგიკურად აზროვნებას, რომ ეს პიროვნება მე კი მიყვარს, მაგრამ არ არის რა, საჩემო არ არის. რაღაც აი ესე გაესაუბრებით საკუთარ თავს. მე მიყვარს ეს ადამიანი, მაგრამ მოდი აი ამას აქვს ეს ნაკლი, ხო? Მე არ მაწყობს ეს მისი აი ეს ნაკლები. Მე არ მაწყობს ის მისი ეს მინუსები. Იმიტომ რომ ჩვენ რო ერთად ვიყოთ, მე შევეჩეხები ამ მინუსებს. ამ ნაკლოვანებებს შევეჩეხები და მე შეიძლება ვერავიტანო ეს. აი ესეთი რაღაცები და თუ თქვენ თავდავიწყებით იქნებით შეყვარებული, მაშინ ამას ყველაფერს ვერ დაინახავთ, შემოკარგებო და იმიტომ ხდება ამდენი განქორწინებები, ამდენი დაშორებები, იმიტომ ხდება. Მოდით ნახოთ აბა, რას მოგიტანთ თქვენ ეს ამ ურთიერთობაში ყოფნა. Მოდით ნახოთ. რას მოგიტანთ ამ ურთიერთობაში ყოფნა? Ну, აქ ამოვიდა მამაკაცის საყვარლის სტატუსით, მინდა გითხრათ, წარმატებული, ძალიან მაცდური. Აი, როგორი იცით, აი ძალიან ლამაზ მომენტებს გჩუქნით, ლამაზ წუთებს, გაყარებთ თავს. თქვენც ეჩვევით. Თქვენც ეჩვევით, მაგრამ ამ მამაკაცისთვის რა არის ისი დამახასიათებელი? Ვინმე რომ დაინახოს უკეთესი, თქვენზე უკეთესი, ხო? აი რადიკალურად შეტრიალდება 180 გრადუსით და წავა მისკენ. აი ამითი არის ცუდი ეს მამაკაცი. ეს არის კვერთხების, აი საყვარელია რა. მამაკაცი საყვარლის სტატუსით. აი ეს გაითვალისწინეთ, ჩემო კარგო და როცა ვინმე შეიყვარებთ, იქვე აკონტროლებთ თქვენი გზნობები, რომ
კონდეთ საზრონოთ რაღაცა სივრცე ტვინში, რომ კონდეთ ლოგიკური აზროვნების უნარი და არ კონდეთ დაკარგული აი ეს ლოგიკური აზროვნების უნარი. მიხვდით ხომ რასაც ვამბობ? Მოდით ნახოთ ახლა ამ პიროვნებაზე კიდევ გავაგრძელოთ საუბარი. Am pirovne baze, gavagze lot, kidev saubari, tot când smoma valze, modit gavagze lot, când smoma valze saubari, mengoniru zalen gargat avitvise, ucpat, ucpat avitvise, sahali dasta. Ucpat avitvise, se i nandulat, ce mi opila, ce ne uli. Apa vna hot, tkveni moma vali, zogur hedas, tkven smoma valz, ahali dasta. Ისევ და ისევ ჩანს, აი ესეთი თქვენი მერყეობა, როგორ მოიქცეთ, ისე თუ ასე, გადადგათ თუ არა ეს ნაბიჯი, დარჩეთ თუ არა ამ ურთიერთობაში, კარგით, მაშინ აქვე შევეკითხოთ, რას გირჩევთ ტარო, დარჩეთ თუ არა ამ ურთიერთობაში და რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა. Არა, არ დარჩეთ შემოკარგო ამ ურთიერთობაში, იმიტომ რომ ეს ურთიერთობა ჯერ ერთი არის ერთგვარი განსაცდელი თქვენთვის, სულიერი განსაცდელი და ამ ურთიერთობას მოყვება დიდი გაკვეთილი თქვენთვის, რაღაცა გაკვეთილი, რაღაცა უნდა გაიგოთ, რაღაცა უნდა შეიმეცნოთ, რაღაცა თქვენი თავის უნდა შეიცნოთ, თუ რა ვიცი, როგორ თქვა, აი ყველანაირად დაგაფიქრებთ თქვენ ეს ურთიერთობა, ყველანაირად. Და უბრალოდ აკონტროლეთ თქვენი გრძნობები, რომ ბოლოს არ გეტკინოთ ძალიან თუ რამე ვთქვათ მოხდება. Მოდით ახლა ვნახოთ თქვენი მომავალი. Ვინც მომავალს როგორ ხედავს ტარო? Ძალიან მომწონს ეს ტარო, ჩვენი ახალი ტარო. Როგორ ხედავს თქვენს მომავალს? Ახლა ვნახოთ. Როგორ ხედავს თქვენს მომავალს? Ну, რაღაცა პერიოდი თქვენ გაყვებათ ეს სიტუაცია. Როგორც წენა, როგორც რაღაც ერთგვარი სტრესი. Რომ გინდოდათ ამ პიროვნებასთან ყოფნა, მაგრამ ნუ რას ვიზავთ, ყოველთვის არ მთავრდება ესე ტრიუმფალურად და გამარჯვებით. Ვნახოთ აბა თქვენი მომავალი როგორ ჩანს. Თქვენსკენ ნახეთ ჩანს პიროვნება, რომელიც იცით, მე მგონი დიდი ხანია გაკვირდება თქვენ ეს ადამიანი. დაინახავს რა ეს პიროვნება, რომ თქვენ ხართ მარტო, რომ თქვენ გადაადგილდებით მარტო და თქვენს გვერდით არავინ არ არის. Შეიძლება სოციალურ ქსელშიც გიყურებთ. Აი მერე გამოჩნდება. ეს არის შესანიშნავი პიროვნება, შესანიშნავი მამაკაცი. Იმდენად რომ მერე თქვენ თვითონ იტყვით რომ სად ვიყავი ამდენ ხანს, რატო ვიზე დავკარგე ეს ვირფასი დრო. Აბა ვნახოთ. Თქვენ ჩახართ აქ როგორც აი სუფთასულის ადამიანი. Რაღაცნაირად იცით, აი თქვენ გაძლევთ სამყარო, აი ამის სანაცვლოდ გასაღებს, ბედნიერების გასაღებს, რომ თქვენ გაქვთ შანსი ამ გასაღებით მონახოთ, ასე ვთქვათ, ის კარები, რომლითაც თქვენ შეაღებთ ბედნიერებაში, ბედნიერ სამყაროში ნაბიჯებს. Თქვენ ცხოვრებაში გამოჩნდება უკვე ეს პიროვნება, აი ეს რაინდი, კვერცხების რა, თასების რაინდი უფრო სწორად, თასების რაინდი შეყვარებული მამაკაცი თქვენზე. Და თქვენ მოახდენთ ამ დროს გადაფასებას და ეტყვით საკუთარ თავს, რომ სად ვიყავი ამდენ ხანს. Აი აქ ჩანს უკვე შეყვარებულები თქვენ და ის, ნახეთ, ექვსიანის არკანი ამოვიდა, შეყვარებულები, ძალიან ლამაზი არკანი. Და აქ ჩახართ თქვენ ორნი, ეს მეორე პიროვნება, რომელიც გითვალთვალებდათ, მინდა გითხრათ. წყალქვეშა დინებები, როგორც აი ყოველთვის დაკვებად იცით, წყალქვეშა დინებები უარყოფითი ადამიანების სახით. იმიტომ რომ როცა თქვენ ძალიან ბედნიერად გრძნობთ თავს, სწორედ მაშინ ჩნდებიან აი ეს ნეგატიური მოვლენები და ნეგატიური ადამიანები. ეს ალბათ იმის ბრალია, რომ
თქვენ გამოხატავთ ამ თქვენს გრძნობებს, ხო? საუბრობთ. Cum ar gheaua să ubarit când se megoprepsi? Ai ragața, nebismir armate baze, nebismir petnire baze. Ari sa ubrot, esari hutis madli, romeist kvenken modis, da, și inahet kven twis. Didi petnire ba modis kvenken. Ai inahet. Didi petnire ba modis kvenken. Da, ai acat șans. Orianis ta sebi. Când zalian mugeți o nebat ertmaneti. Da, ras mugitan taba, es urtiertoba. Ras mugitan, ras ar mugitania cina urtiertobas. O, s-a curt heveli. Am așa ce hedet. S-a curt heveli. Es aris miniș nebarom. Est cu ni urtiertoba, i kneba seriozuli. S-a curt heveli, ce-am ce mug argebo. Un ahot ibaton. Tkven chanhart ak gazlierebuli da roi tkven momavalshi aris tkveni betnieriba. A es ori arkanits ki sakmarisia imisatvis rom shedges ara ai mesami arkanits. Mesami arkanits da shedga programa tkventvis. Samomavlot tkventvis gaishala akhali Sruliat ahali dasta, samus de trametic aris saidumlo, da ședgat kventvis aiz programa, samik aris gan shemdgari, rom tkven gelodebat momovalshi didi betnieriba. Aiam konkretul pironebasan ertat, da ojaheba, da tkvileba didi siguaruli da zogadat sardot betnieri momovali. Moizonet video, gamohadet madlieriba, Titoli tkveni like-i umnișnulovanesia tkventvis, chemtvis, taros arxis tzarmatebistvis. Ra shexeba personalurat taros kartis gashlis psurveltatvis, shegaxsenet chems telefonis nomers 599577343. Vimeureb 599577343. Da amireket da mimesijet da utkvat dro saati da tkventvis gavshalot taro. Tkvensave shekitqvebze tkvenive chartulobit. Când tviton da usualt shekitqvebs taros da miigebt informatsias im konkretul shekitqvaze. Ai eseti taro gaishala tkventvis. Didi madloba rom iqavit chemtan ertat, didi madloba rom misminet da miquret. Minda gisurot jamrteloba, bednieriba, kargat qopna da ghtvisshechevna konotet. Momoval shekhvedamde.